ხოც დამეხმაროთ, რომ გადამერჩინოთ დედის სიცოცხლე. როცა ვესაუბრები მას, დედა თუ გესმის ჩემი თქო, ხელს მიჭერს. დაუდგინეს ჰიდროცეფალია, ღვიძლზე პრობლემები, წნევა მოუწია მაღალმა და ცალი ყბა გვერდზე წაუვიდა. ვერ ლაპარაკობს, საკვებსაც ვერ იღებს თავისით, ცხვირით იკვებება. მამა აღარ გვყავს, გახდა ერთი წელი, რაც არ გვყავს და ფიზიკურად ოჯახსაც არ გვაქვს საშუალება, რომ ეს ამდენი ხარჯები გადავიხადოთ. სხვა გზა არ გვაქვს, ჩვენ ეხლა ვითხოვთ უბრალოდ ხალხის დახმარებას, რომ გავუგრძელოთ დედას მკურნალობა, სანამ არ დადგება ფეხზე. ხეში საშუალოდ 1000 ლარამდე გვიჯდება. სულ ამოდიან, გვეუბნებიან გადაიხადეთ, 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 ცოტა მაინც გადაიხადეთ, რომ ჩაუტარონ ნორმალური მკურნალობა. გვერდზე აქვს, ესე აქვს უკვე ხელი, იმიტომ რომ ანუ თავის დროზე ვერ გავუკეთეთ ჩვენ ვარჯიშები. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.